თბილისიდან რუსთავამდე გზახალი ავტომაგისტრალის აშენების შემდეგ 15 წუთში დაიფარება. ამის შესახებ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა დავით ნარმანიამ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. შეხვედრას ესწრებოდნენ მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე თემურ მურღულია, ჩინეთის, ელჩი და აზიის განვითარების ბანკის წარმომადგენლები. Სამუშაოების განხორციელებასთან დაკავშირებით ხელშეკრულება ავტომაგისტრალის მშენებლობაზე მუნიციპალური განვითარების ფონდსა და ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას Hydro Corporation Limited შორის უკვე გაფორმდა. Მშენებლობა 20 აპრილს დაიწყება. Тендерში გამოვლინდა გამარჯვებული კომპანია, რომლის შესახებ ინფორმაციაც თქვენ მოგეწოდებათ. Გარდა ამისა მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ამ პროცედურების გავლის შედეგად მივახციეთ არა მხოლოდ იმას, რომ ტექნიკურად დაზუსტდა დოკუმენტაცია და მოწესრიგდა პროექტი, არამედ მივახციეთ იმას, რომ მუშახელი, რომელიც თბილისის რუსთავის ავტომაგისტრალზე იმუშავებს, 100%-ით იქნება ქართველები, ხოლო საინჟინრო პერსონალი მინიმუმ 70%-ი იქნება ასევე ქართველები. თბილისიდან რუსთავშორის მანძილი ამ ავტომაგისტრალის მშენებლობის შედეგად 15 წუთში დაიფარება. Ამის საშუალება მოგცა იმან, რომ ტექნიკური დოკუმენტაცია მაქსიმალურად მოწესრიგდა. Პროექტი, რომელიც ხორციელდება, წარმატებით იქნა დაკონტრაქტებული და მისი ღირებულება შეადგენს 88.761.129 ლარს. Ამ პროექტის ფარგლებში 20 აპრილიდან დაიწყება მუშაობა. Პროექტის ხანგრძლივობა არის 17 თვე, ანუ პრაქტიკულად 17 თვეში პროექტის ძირითადი საკითხები იქნება დასრულებული.